ლარის კურსის თემასთან დაკავშირებით პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარის მოადგილე ნოდარება ნოიძე, ასევე მიხეილ მაჭავარიანი, ნაციონალური მოძრაობის წევრი, საღამშვიდობისა ბატონებო, მადლობა რომ იღებთ გადაცემაში მონაწილეობას. ბატონ ნოდარ, პირველ რიგში ასეთი კითხვა მაქვს თქვენთან, თუ არის თქვენთვის როგორც უმრავლესობის წევრისთვის გამოკვეთილი კონკრეტული საკითხი, უნდა აიღოს თუ არა მოცემულ მდგომარეობაზე ვინმე პასუხისმგებლობა, არის თუ არა მდგომარეობა ამ წერტილამდე მისული? ვარლოთ მოწვევისთვის ფიქრობ, რომ მე რაც არ მისმის ახლა რა პასუხისმგებლობაზე ელაბარაკი, ახლა ჩვენ გვაქვს ორი ფაქტორი. ერთი ფაქტორია მომავალი წლის ბიუჯეტი და მომავალია შემდეგია წლევანდელი წლის შესრულება. ახლა წლევანდელი წლის შესრულებასთან დაკავშირებით ნამდვილად არ არსებობს რაიმე ხიფათები, განსაკუთრებით შემოსავლობების ნაწილში და იმედი მაქვს, რომ ხარჯების ნაწილშიც ჩვენ არ გვექნება ჩამორჩენა, ან და თუ იქნება ჩამორჩენა, იქნება თქვა ძალიან მნიშვნელოვანი. ხო, რაც შეეხება 2015 წლის პარამეტრებს, ახლა ეს პარამეტრები ყველა ნაწილში, ეს ხო იოლის ანახავია, ყველა ნაწილში უკეთესია ყველა მიმართულებით და გვაქვს შედარებით გაუმჯობესებული ბიუჯეტი პარამეტრებით, შემოსულობების ნაწილით, ხარჯის ნაწილით და ასე შემდეგ. ამიტომ ახლა ესეთი კვეთრი რა თქმა უნდა, ჩვენ ყველაფერზე უნდა ვიმსჯელოთ, ყველა საკითხზე უნდა გქონდეს გამოწვევითი მსჯელობა, პარლამენტის ამისთვის და მე და ბატონ მიხეილი პარლამენტის წევრები ვართ და რა თქმა უნდა უნდა ვიმსჯელოთ ამ საკითხებზე, ყველა საკითხზე, მაგრამ ასე რადიკალურად საკითხის დასმა, რომ ეს მდგომარეობა განსაკუთრებულია ამ მიმართულებით, რაც შეეხება ბიუჯეტს. რა, როდესაც აი დაგიკონკრეტებთ ბატონო და უკაცრავად, თუ შეიძლება დაგიკონკრეტებთ, მე რას გულისხმობ? გულისხმობ იმას, რომ პასუხისმგებლობის აღება იმაზე, რომ ლარი უკვე გაუფასურდა დაახლოებით 12-13 ლარით. ეს არის თუ არა თემა, რომელზეც ვიღაცამ უნდა თქვას, რომ ეს ნაწილობრივ მაინც არის ჩემი ცუდი ან ხარვეზიანი ან არაეფექტური მუშაობის ბრალი? დიახ, სიამონებით გიპასუხებთ ამ თემაზე. ძალიან კარგია, რომ ოპონენტი ბატონი მიხეილია, რომელიც კვალიფიციური ადამიანია და არ მომცემს საშუალებას, რომ არასწორად თქვა და თვითონაც ექნება აზრი ამასთან დაკავშირებით. ის რომ ახლა ამ ცვლილებები რაც იყო, რა თქმა უნდა ეს ცვლილებები არ არის სასიამოვნო, მაგრამ ფაქტი ერთია, რომ აქ ის ფაქტორები განსაკუთრებულად არის გარე ფაქტორები, ამის ძირითადი გამომწვევი მიზეზი რაც არის ამ საკითხს იკამათოთ, ვიდავოთ შიდა ფაქტორი სხვადასხვა, როდესაც გუშინ იყო თუ არ ვცდები, როცა ფინანსთან მინისტრმა გააკეთა ცხადება, რომ ვთქვათ ისი წვლილი ამაში არ არის, ახლა ბუნებრივი ეს სწორი იყო, თქვენს კარგი გამგონე უნდა ის, რომ ბიუჯეტის პარამეტრების შესრულების მდგომარეობა ვერ აისახებოდა ამაზე და ვერ იქნებოდა ვთქვათ ამ ასე ვთქვათ ამ ესე იგი ნახტომის იზეზი. ამიტომ ვთქვათ არ არის ასეთი საგანგაშო მდგომარეობა თქვენც ამაზე ზეხართ, როგორცაც ყოფილი პრემიერ-მინისტრი. მე ფიქრობ რომ მდგომარეობა შეიცვლება, წამოახლოს დღეებში ალბათ სტაბილიზაციისაკენ. რა თქმა უნდა, ეს ყველა თქვა და ვთქვათ ფინანსთა სამინისტროს განაცხადა და განაცხადა ალბათ ეროვნულმა ბანკმაც, რომ ის ალბათ იმ ნიშნულს ანიშნულს იყო 3-4 თუ სხვა ვეღარ დაუბრუნდება, თუმცა ეს არ იქნება ის ნიშნული, რაც არის დღეს და რაც არის დღემდე. ასე იგი, მადლობთ. ბატონ მიხეილ, თქვენი პარტია უკვე ნახეთ ჩვენ რომ ითხოვს პასუხისმგებლობის დასმას მთლიანად ეკონომიკური გუნდის. როგორ ფიქრობთ, თუ კი ეს გარე ფაქტორების მხრიდ გამო არის გამოწვეული დიდწილად, რამდენად სამართლიანია თქვენი მხრიდან ასე საკითხის დასმა? მადლობთ, ნინო, მოგესალმებით კიდე ერთხელ. მოესალმებით ბატონ ნოდარს, მართლა ძალიან კვალიფიციური ადამიანია და ვიცი, რომ გულისიღმაში ნამდვილად რაზეც ილაპარაკა. ეხლა დარწმუნებულია, რომ ეს არის პრობლემა, ეს არის სერიოზული პრობლემა. პირველ რიგში, ნინო, პრობლემა არის, დავიწყებ ამ წლის ბიუჯეტიდან, 1,400,000,000, ნინო, 9 მილიარდიანი ბიუჯეტიდან 10%-ზე მეტი არის ასაკრეფი დეკემბერში და დასახარჯი დეკემბერში. ბუნებრივად ამ ხელაფულის მასა როცა გამოვა, ბუნებრივი იყო და ეს მოლოდინი იყო, მაშინ როცა ჩვენ საუბრობდით, რომ ინვესტიციები ქვეყანაში შემცირებულია და ეს არის ერთ-ერთი ყველაზე ცუდი მაჩვენებელი ბოლო წლების განმავლობაში, მაშინ ჩვენ როცა ამბობდით, რომ აუცილებლად ფულის შემოდინება შემცირდება რუსეთიდან, უკრაინიდან, იმიტომ რომ ეკონომიკური მდგომარეობა ცუდია და ფაქტიურად რუსეთში ძალიან ახლოს არის კრიზისთან, იმიტომ რომ ფაქტიურად გაორმაგდა რუბლი დოლართან მიმართებაში, გაუფასურდა სასტიკად და მე ძალიან მაგონებს პუტინის შეფასებები, დღევანდელი ჩვენი მთავრობის შეფასებები. პუტინი პირიქით ხსნიდა, რომ ეს კარგია, როდესაც 1 დოლარი ღირდა 32 რუბლი და ეხლა გახდა 60 რუბლი, ეს არის გადასარევი. ესეთივე შეფასებებია საქართველოს ეკონომიკის, საქართველოს მთავრობის მხრიდან.
Ეს აბსურდია, ჯერ ესერთი 600 მილიონიანი ბრუნვა, რომელიც არის დღეს მთლიანად დაფიქსირებული რუსეთთან, შეუძლებელია ამის გაკეთება, როგორც ექსპერტი, როგორც სპეციალისტი კითხეთ ვინმეს, ვინმეს თუ იპოვის სანტლით მოძებნოს ყოფილმა ან მოქმედმა პრემიერმა ისეთი ექსპერტი, ვინც ამას ითქვის. დოლარი კი არ უფასურდება ჩვენ ამ ორი წლის განმავლობაში სამწუხაროდ. Არც ხედვა იყო, ნინო, ეკონომიკური. Არც მიმართულება იყო, საითუნა წასულიყო ეკონომიკა და როცა ჩვენ ვამბობდით, რომ არიზდება სამუშაო ადგილები, ცირდება ინვესტიციები, რომ არასწორი ხარჯვა მიმდინარეობს. Აი მეხლა კიდე ერთ ფაქტს გეუბნებით. Აი ბატონმა ნოდარმა სრულიად სწორად ისაუბრა, რომ ბიუჯეტთან დაკავშირებით პრობლემა არ იყო, მაგრამ აი მე ციფრებს გეუბნებით. 9 მილიარდიდან 1.4 მილიონი დეკემბერში უნდა აიკრიბოს და დაიხარჯოს. რა დოლარი დააბალანსებს ამას? Да, ბატონო, ამაზე გუშინ ამ ეთერში საუბრობდა სხვათა შორის ფინანსთა მინისტრი, სწორედ ამ ბალანსის გამო ის ამბობდა, რომ ესეც არ მოახდენს კურსზე გავლენას, ვინაიდან 1.3 მილიონი ასაკრებია და 400 მილიონი, 1.4 მილიონი არის დასახარჯი და ეს ბალანსი ავტომატურად ნიშნავს, რომ ლარი არ დაზარალდება მისი განმარტებით. როგორ ჩანს, ნინო, ფინანსთა მინისტრი დაბურული შუშები აქვს მანქანაზე და ის ნამდვილად ვერ გზნობს და ვერ ხედავს რა ხდება. როგორ ჩანს, ფინანსთა მინისტრი მისი მაღალი შემოსავლების გამო, როცა ის იძახის, რომ დანამატი პრემია არ არის, რომ 5000 ლარიანი ხელფასის პირობებში ძნელად იგრძნობ ამას, როცა მაგრამ ადამიანს, როცა ყოველდღიურად უფასურდება ლარი და 160 ლარიანი პენსია მომავალი წლის უკვე არის 84 დოლარიანი თუ 86 დოლარიანი პენსია, რომელიც ბევრად მეტი შეხედულება ქონდა 150 ლარიანი პენსიონერებს კითხოს, აი მის საყვარელ კარტოფილით იანგარიშოს, მაგას ხო უყვარს კარტოფილით ანგარიშა? აი მოიწავიდეს და კარტოფილით იანგარიშოს დღეს. ბატონ ნოდარ, გაქვთ დრო იმისთვის, რომ გამოეხმაუროთ იმ არგუმენტებს, რომელიც თქვენს ოპონენტს აქვს? დიახ, ბატონ მიხეილ, ძალიან კი მიგვიქვს თქვენგან ისეთი სიტყვა იხმარეთ, თქვათ ოპონენტებს ვიმართ. ეს თქვენ ნამდვილად არ გავშეროთ, მე არ ვიხმარ ამ სიტყვას, თუმცა სულიერ წარმატებით შემიძლია სიტყვა გამოვიყენო და რისკან შედგება უმეცნობად ეს გარეთ ფაქტორები და უმნიშვნელოვანია. ამაზე არგუმენტები მაქვს უფრო მეტი. მაქვს იცით ეს თქვენ ეს არგუმენტები საკმარისია. ზოგადად ეხლა ჩვენი ეკონომიკა არ არის დიდი ეკონომიკა და ძალიან გზნობიარე ასეთი ეკონომიკები, დიდი ეკონომიკები გზნობიარე, მაგრამ ეს უფრო გზნობიარე ეკონომიკა და ბუნებრივია, როდესაც წლის ბოლოს ხდება დიდი რაოდენობის თანხების დახარჯვა, ეს ბუნებრივია, ახლა ეს ახდენს თავის გავლენას. ვინც ამას დაამტკიცებს, რომ მას არ ექნება გავლენა გინაც იგივე კურსთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა, არ არის სწორედ, მაგრამ რამდენად მნიშვნელოვანია მთლიან ამ სეგმენტში ეს გავლენა, ამაზე მაქვს საუბარი. ისო ჩვენ მაგალითად ცხათვის შესრულების მაჩვენებლებთან დაკავშირებით, ჩვენ შარშან ანალოგიურ პერიოდში დეკემბრის თვეში იყო შესაბამისი იყო 1.788 მილიარდი. ამჟამად ეს არის 1.364 მილიარდი. ამიტომ ახლა ეს თანხები რაც არის დასახარჯი არის შედარებით ნაკლები ვიდრე იყო წინა წლის განმავლობაში და მისი თვითონ დიდი ნაწილი ახლა იცი თქვენ რომ თვითონ ხარჯვას დამემართებაში ეს რა თქმა უნდა თავის გავლენას გააკეთებს, მაგრამ ეს გავლენა არ იქნება ისეთი მნიშვნელოვანი რომ ისეთი კატასტროფული სურათი დავხატოთ, რაც ახლა წარმოადგენთ თქვენ ამ წუთში. ახლა თვითონ ეს წელი არ თავდება, არ გავს გასულ წელს, თქვენს ალბათ დამეთანხმებით, ვთქვათ, ბიუჯეტის შესრულების მიმართულებით, მათ შორის რა თქმა უნდა შემოსულობების ნაწილში. ისომ ახლა ჩვენ მნიშვნელოვანი საგადასახადოს დაგვაქვს წელს, საგადასახადოს შემოსავლებშიც და ისო მომავალ წელსაც მნიშვნელოვანი მთელი 771 მილიონის დაიგეგმება. ეს სწორედ ეკონომიკაზეა დამოკიდებული და ეს სწორედ ასეთ პარამეტრებია. ბატონ მიხეილ, თქვენ ამიტომ ვფიქრობ, რომ გადაჭარბებულია თქვენი ასეთი განცხადება ამასთან მიმართებაში. უკან დაბრუნება ამ ნიშნულთან ახლოს სიახლოვეს იმ ნიშნულზე არა, რომელზეც იყო, როგორც ბატონი ნოდარი ბზანებდა, მაგრამ უკან დახევა ლარის ამ გაუფასურების პროცესის რამდენად რეალისტურად გასახებად, ბატონო მიხეილ? მე ერთი რამე მესახება რეალისტურად, რომ სამწუხაროდ ამ მთავრობის პოლიტიკის შედეგია, რომ ჩვენი მოსახლეობის დიდი ნაწილი გაღარიბდა, შემოსავლები არ არის,
რომ ეკონომიკა არასწორი მიმართულებით ვითარდება, ამან გამოიწვია ინვესტიციების შემცირება და სამუშაო ადგილების შემცირება. ბატონო დარ, მე შეიძლება მე და თქვენ ძალიან ბევრი ვიკამათოთ, მაგრამ მე ვიცი, რომ თქვენ წესიერი ადამიანები ძანდებით და გულის სიღრმეში მიუხედავად იმისა, რომ დღეს ხელისუფლებაში ხართ, ნამდვილად ისე ფიქრობთ, ნამდვილად ისე არ ფიქრობთ, როგორც ლაპარაკობთ. Problemები არის სერიოზული, ეს პრობლემები გამოიწვია არასწორმა ეკონომიკურმა პოლიტიკამ, უბრალოდ ამ პოლიტიკამ. ეს კარგი რამ უთხარით ბატონო მიხეილ თქვენს ოპონენტს? თუ კი მე სიმართლე უთხარი, რა ვიცი. განთხარით რომ თქვენ წესიერი ადამიანი ხართ, თან უთხარით რომ ისე არ ამბობთ როგორც ვიპირებდი იგივე თქვა, რა თქვი თქვენ. აი ბატონო ჩაიხედეთ გამოცდილება, გამოცდილება მაქვს, რომ რამოდენიმე კვირის წინ ოპოზიციაში გადასული ადამიანები, რასაც ახლა მაშინ ფიქრობდნენ, ახლა ლაპარაკობენ. ჯობია სიმართლე ვილაპარაკოთ. ბატონო მე რა შეიძლება ნიშნულის დაბრუნებას ისე ვიმეორებ. შეიძლება ვამთავრებთ. ნი ძალიან მოკლედ ვიტყვი. მე ვერ ხედავ იმის რესურსს და იმის გზას, რომ ეს პროცესი, გაღარიბების პროცესი და ინფლაციის პროცესი, რომელიც თურმე ფინანსთან მინისტრო კითხოთ, სულ 3%-ია და არაფერი არ არის, მაგრამ აი მოსახლეობას რო კითხოთ და ბატონო დარიც და მეც და თქვენც ბევრს დავდივართ ხალხში და ნამდვილად არის ძალიან ძალიან მძნობიარე ჩვენი თანამოქალაქეების ცხოვრებისთვის. ბატონო დარ, აი ძალიან ერთი შეიძლება ერთ ფრაზას გეტყვით, ეხლა დამოკიდებულებას რა შეიძლება რაღაცის გულის სიღრმეში ამაზე გეკითხარით, მაგრამ იცით ჩვენ რომ უნალეშობის შიგნით კრიტიკული აზრის გამოთქმა არ არის ისე როგორც იყო წლების უკან. იცი დო პირადად მე ძალიან ბევრი მიმართულებით კრიტიკული აზრის გამო მითქვია, ესას გარკვეული შედეგებიც ჰქონია. ამიტომ ახლა თუ რა საქმეები აქვს, ჭირი თავს არ დამალავს, საქმეს ნამდვილად ვიტყვი, რასაც ვლაპარაკობ, იმას ვფიქრობ. თუ მეტი არგუმენტები იქნებოდა, მაგალითად დღეს მე კომიტეტის თომაზე დავაყენე რას თქვენ კოლეგასთან სამწუხაროდ თქვენი ნაციონალური მოძრაობა ოპოზიცია თქვა და არ და კომიტეტის თომაზე დავაყენე საკმაოდ გონირული წინანდება რას მელაპარაკა. თქვენმა თანაგუნდელმა ეს მე დავაყენე ის ბიზნესახელი დავსვი გოგონა. გასაგებია, თუმცა ამ შემთხვევაში ნაციონალების მოსაზრება რომ პასუხისმგებლობა ასაღებია და ეკონომიკური გუნდენა წავიდეს, თქვენ ამას არ დაეთანხმებით, გასაგებია. არა, პასუხისმგებლობა რასაკურველია, ასაღებია, ვინ აიღებს პასუხისმგებლობას, ოპოზიცია ხო არ აიღებს იმაზე მდგომარეობა. მე ხო არ ვამბობ რომ მდგომარეობა არ არის, ჩვენ არ გვაქვს კრიტიკის ჩაფუძვლები, არ უნდა გავაკრიტიკოთ, არ უნდა მიუთითოთ. ძალიან კარგი იქნება, ბატონო მიხეილ, თუ კი ჩვენ იმუშავებთ მიუშავებთ ერთად, ძალიან მწუხარო. მინდა საკომიტეტო მუშაობას. ეხლა ჩვენ ამიტომ საფინანსო საბიუჯეტოს, სადაც თქვენგან საკმაოდ კვალიფიციური წარმომადგენლები არის. იგეგმება მე რამდენი ხანია ჩვენ უბრალოდ თქვენ წარმომადგენლებს ქუთაისშიც კი არ არის თბილისში ლაპარაკი. კარგი, ეს უკვე გაცდალარზე საუბრის თემებს. ვილაპარაკოთ იმ ჯელოთ. თემებს. დიდი მადლობა ჩემს სტუმრებს, გაცემაში მონაწილეობისთვის და საუბრისთვის.